მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. ხუთსაათიანი დაკითხვის შემდეგ გლობალის ამერიკელი მეწილე ალექსანდრ რონჟესი თბილისის აეროპორტიდან გააათავისუფლეს. ადვოკატ არჩილ კვილაშვილის განმარტებით იგი უკანონო შემოსავლის შესაძლო ლეგალიზაციის ფაქტზე მოწმის სტატუსი დაიკითხა. ადვოკატის განცხადებით დაკითხვა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა, კითხვები რონჟესის მიერ საქართველოში განხორციელებულ ფინანსურ ოპერაციებს ეხებოდა. კვილაშვილი აღნიშნავს, რომ საუბარი ფულის გათეთრებაზე არ ყოფილა, გამოძიება დაინტერესთა უძრავი ქონებით, რომლის რეალიზაციაც ალექსანდრ რონჟესმა განახორციელა. გლობალ ტივის ამერიკელი მეწილე გუშინ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში პორტი საპასპორტო კონტროლის გავლისას დააგავეს. ის იძულებით იქნა გადაყვანილი მოსაცდელი დარბაზიდან აი იმ ოთახში, სადაც მისი დაკითხვა მიმდინარეობდა. მან ასევე თქვა, რომ ადგილი ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას მის მიმართ. ჩვენის მხრივ კიდე დავამატებთ იმას, რომ მოწმის იძულებით დაკითხვაზე გადაყვანა დაიშვება მას შემდეგ, როდესაც ის ნებაყოფლობით არ გამოცხადდება საგამოძიებო ორგანოს წინაშე, მაგრამ ასეთ შეთავაზებას, რომ ის ნებაყოფლობით გამოცხადებულიყო, ადგილი არ ქონია. თუ კითხვა ეხებოდა ტრანზაქციას, დასახელდა რა თანხების ტრანზაქცია შესრულდა, თუ კითხვა ეხებოდა უძრავი ქონებებთან დაკავშირებულ გარიგებებს, დასახელდა ამ გარიგებათა ღირებულება, შეძენისა და განკარგვის დროები. აი ეს ყველაფერი იქნა დასახელებული, რაც გამოძიებას აინტერესებდა. სააპელაციო სასამართლოში დღეს ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭებასთან დაკავშირებით საქმის განხილვა მიმდინარეობს. ამ წუთებში მხარეები პირველი ინსტანციის გადაწყვეტილების კანონიერებაზე მსჯელობენ. ივანიშვილის ადვოკატმა მტკიცებულებები წარადგინა, რომლის მიხედვითაც საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება უკანონოა. დღესვე სააპელაციო სასამართლოში ჯარიმებთან დაკავშირებით ივანიშვილის მეორე საჩივარი განიხილება. საბოლოო გადაწყვეტილება დღესვე გახდება ცნობილი. ბიძინა ივანიშვილს აჭარაში დაუგეგმავი შეხვედრებისას მიხეილ სააკაშვილის მომხრეები დახვდნენ. დამხვდურებს შორის საბიუჯეტო ორგანიზაციის წარმომადგენლებიც იყვნენ. სოფელ მახუნცეთში მოქალაქეობის ერთ-ერთი ჯგუფი მიშა მიშას ძახილით დახვდა. მოქალაქეობის შორის ქედის სპორტსკოლის დირექტორი მანუჩარ ჯიჯავაძე და ქედის ბაგაბაღების გაერთიანების წარმომადგენელი აჩიკო გოგიტიძეც იყვნენ. მათ ბიძინა ივანიშვილს სოფლიდან წასვლა მოსთხოვეს. ისინი შეურაცხყოფელი სიტყვებით მიმართავდნენ ივანიშვილის მხარდამჭერებსა და შეხვედრის გასაშუქებლად ჩასულ ჟურნალისტებს. ივანიშვილმა აჭარაში ქართული ოცნების ქედის ხულოსა და შუახევის ოფისები მოინახულა. ხელისუფლება არის აგონიაში და ყველანაირ შარს ეძებს და ყველაფერს გადურდობენ. აი ჩემთან დაკავშირებით და მე მგონი გლობალ ტივისაც ესე ესხმიან თავს, ჩემი დაკავშირება ცდილობენ მაგ გლობალ ტივისთან და აი კანონიერებას საერთოდ აღარ ცნობენ და საერთოდ გავიდნენ კანონის ფარგლებიდან. ხან საუბრით არ არის, ნასონები არიან, თორემ მივიდოდი გასაუბრებლად. არა, არ გიცს. არა, არ გიცს. ერთი არ მოვლენა. არა, საუბრით არ მოვლენა. მაგის კარდე დაო. ივანიშვილმა მოსახლეობასთან შეხვედრები მაღალმთიანი აჭარის სხვა სოფლებშიც გამართა და მოსახლეობა შეხვდა კოალიციის ლიდერი ადგილობრივების პრობლემებით დაინტერესდა. ჩვენი პრობლემაა, რომ როგორმე თან შევინარჩუნოთ, რომ თაში პირობები შეუქმნათ მოსახლეობას, რომ დარჩეს და დასახლდეს. თუმცა დღეს მე მგონი მაგაზე დიდად არავინ არ ზრუნავს, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ მაგაზე ვიზრუნოთ, როდესაც მოვალთ, რომ ფის მოსახლეობა არათუ დაიცალოს. კი, რა თქმა უნდა. სოფელი უნდა აღორძინდეს და სოფლის მოსახლეს უნდა ქონდეს. არ უნდა ქონდეს ძალიან ძიმე შრომა, მე ვიცი, რომ ძალიან ძიმე შრომაა. ყველა თქვენგანს უნდა ეამაყებოდეს, რომ ცხოვრობ საქართველოში და ამ ქვეყნის მოქალაქეა. ეს იყო ქართული ოცნების ერთ-ერთი ძირითადი გზავნილი მარნეულში მოსახლეობასთან შეხვედრისას. კოალიციის ლიდერებმა კულტურის ცენტრში შეკრებილებს პოლიტიკური გაერთიანების პრიორიტეტები გააცნეს და ქვემო ქართლში არსებული პრობლემები განიხილეს. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე ცნობილი გახდა, რომ ოქტომბერში კოალიცია რეგიონში 1000-მდე დამკვირვებელს გაგზავნის. ძალიან მდიდარი რაიონი უნდა იყოს და სოფლის მეურნეობის განვითარების ხარისხით ის უნდა იყოს ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაში. ძალიან ბევრი პრობლემა აქვს მარნეულში გლეხობას დღეს და აი ამისი გადაჭრა სწორედ არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ქართული ოცნების. დღევანდელი შეხვედრა ჩვენთვის მაჩვენებელი იყო იმის, რომ გაცილებით უფრო გაბედულად შეიძლება გადავდგათ ის ნაბიჯები და განვახორციელოთ გეგმები.
13 ივნისს ვაშინგტონში ატლანტიკურ საბჭოში გამოსვლისას ჯონ ბასმა საქართველოზე ისაუბრა. ბასის განცხადებით, ბოლო წლებში საქართველომ ინფრასტრუქტურის დემოკრატიული ინსტიტუტებისა და მართლობის გაუმჯობესებაზე დიდი ენერგია დახარჯა. როგორც ელჩმა აღნიშნა, ამ ეტაპზე ქართული საზოგადოების წინაშე მთავარი პრობლემები კარგად ჩანს კვლევებში, რომელიც საქართველოში ტარდება. ეს პრობლემებია უმუშევრობა, ეკონომიკური განვითარება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია. ბასმა ასევე ყურადღება საპარლამენტო არჩევნებსა და ქართულ მედიაზე გაამახვილა. დიპლომატმა მასკერის პრინციპზეც ისაუბრა. ეს შენგეხება ეგრეთ წოდებული მასკერის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. ეს გადაწყვეტილება სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა გუშინ მართველ გუნდთან შეხვედრის შემდეგ მიიღეს, სადაც სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი უშედეგოდ დასრულდა. ეს შენგეხება წევრები მასკერისა და მასტ ოფერის პრინციპებთან დაკავშირებით შეხვედრებს საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც გამართავენ. მიმართავთ მოსახლეობას, რომ მხარი დაუჭიროს ამას ხელმოწერებით და ჩვენ გვინდა დავანახოთ მათ, რომ საზოგადოებაც უჭერს ამას მხარს, ამიტომ ეს იქნება პრეცედენტი, როდესაც თავად მოსახლეობა მოითხოვს, რომ მას მიეცეს საშუალება უყუროს ყველა არხს. მე ვფიქრობ, რომ დამატებითი ვალდებულებების წარმოქმნა ამ სფეროში საკაბელო მაუწყებლობების მიმართ არ იქნება სწორი. საკაბელო მაუწყებლებმა კონკურენტუნარიან გარემოში თავად უნდა გადაწყვიტონ, რომელი არხები რა ფორმით და როგორ გავრცელონ თავიანთ მაუწყებლობის საშუალებას. მიხეილ სააკაშვილი ურეკში ბულვარის სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოების შესამოწმებლად ინფრასტრუქტურის მინისტრთან ერთად ჩავიდა. პარალელურად იგი მოსახლეობასაც შეხვდა და მათი პრობლემებით დაინტერესდა, თუმცა პრეზიდენტამდე მისვლის საშუალება ყველას არ მიეცა. ურეკის ერთ-ერთი მკვიდრი გულნაზი სარიშვილი ამბობს, რომ ძიმე დაავადებული შვილი ყავს და მისი გადარჩენის ერთადერთი იმედი პრეზიდენტთან შეხვედრა იყო. არა, ვერ შეხვდი, ერთერთნაირი მქონდა წელი გადამერცა, ჩემი გაჭირება გადამეთქვა, მაგრამ ვერ მოახერხებ, არ შემახვედრე. არ შეგვახვედრე. ვინ არ მოხსენ? რა ვიცი, არ შეიძლება საერთოდ არ მარტო გავკარენ. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისია დღეს პოლიტიკურ პარტიებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდება. კომისიამ პარტიებს და არასამთავრობოებს მიმართვა გაუგზავნა, სადაც აღნიშნულია, რომ პროექტ კარდაკარის ძირითადი სამუშაოები დასრულებულია და ახლა პროცესი პრობლემური მისამართების გადამოწმებით გაგრძელდება. კომისია პოლიტიკურ და არასამთავრობო ორგანიზაციებს მოუწოდებს სიებთან დაკავშირებულ პრობლემურ საკითხებზე და გადაჭრის გზებზე ერთად იმსჯელონ. აჭარაში ქობულეთის რაიონის სოფელ კოხის საჯარო სკოლა დანგრევის პირასა. ჩამონგრეული და ჩამოშლილია ჭერი, გაფუჭებულია იატაკი. სკოლას, სადაც 70 ბავშვი სწავლობს, არ მიეწოდება წყალი. სულ აჭარაში 229 სკოლაა. აჭარის განათლების მინისტრის მოადგილე ლამზირა ბოლქვაძის განცხადებით, 2015 წლისთვის აჭარაში ყველა სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის პროცესი დასრულდება. წელს დაგეგმილი გვაქვს 9 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაცია. რაც შეეხება კოხის საჯარო სკოლას, იგი საბაზო საფეხურის სკოლა არის და ამ სკოლაზე პროექტი შეძენას გეგმავთ 2013 წელს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. 17-წლიანი ძებნის შემდეგ ტოკიოს მეტროში მომხდარ ტერაქტში ეჭვმიტანილი დააკავეს. 1995 წელს იაპონიის დედაქალაქის მეტროში აომის სექტის წევრებმა მხუთავი აირი გაუშვეს. ტერაქტის შედეგად 13 ადამიანი დაიღუპა. პოლიციამ სექტის 200-ზე მეტი წევრი დააპატიმრა, აომის ლიდერი კი სიკვდილით დასაჯეს. ტერაქტების შემდეგ რაღაც პერიოდი ხალხს მეტროში ჩასვლის ეშინოდა, მაგრამ ტერორისტების დაკავების შემდეგ შიშმა გადაიარა. ახლა თავს დაცულად ვგრძნობთ. ძმები მუსლიმანები ეგვიპტეში რევოლუციით იმუქრებიან. პარტიის ლიდერის და საპრეზიდენტო კანდიდატის მუჰამედ მორსის განცხადებით უზენაესმა სასამართლომ ქვეყნის დემოკრატია კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. ეგვიპტის სასამართლომ საპარლამენტო არჩევნები უკანონოდ გამოაცხადა. ძმები მუსლიმანები სამხედროების ძალაუფლების ხელში ჩაგდების მცდელობაში ადანაშაულებენ. მიმდინარე პროცესებს ჩვენ გულმოდგინედ დავაკვირდებით. იმ შემთხვევაში, თუ რაიმე დარღვევი ჩატარდება, ამ ყველაფრის შედეგი რევოლუცია იქნება. ეს იქნება ამბოხება კრიმინალების წინააღმდეგ. სასამართლოს გადაწყვეტილებამ ჩვენ და სრულიად ეგვიპტეს შოკში ჩაგვარდა. სირიის დედაქალაქთან ახლოს შეტაკებები გრძელდება. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 70-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე და 22 ჯარისკაცი. სირიის ოპოზიციის განცხადებით, სამთავრობო ძალები დამასკოსთან ახლოს მდებარე სოფლებს ბომბავენ. ბაშარ ასადის არმია მეამბოხეების წინააღმდეგ ავიაციის და არტილერიის გამოყენებას გეგმავს.
სოფლიოში ყველაზე დიდ ტელესკოპს ჩილეში ააწყობენ. ზღვის დონიდან 2600 მეტრ სიმაღლეზე ატამაკას უდაბნოში ობსერვატორია შენდება, სადაც სამყაროს შექმნის ისტორიას, კოსმოსურ შავხვრელებს, პლანეტებს და გალაქტიკებს შეისწავლიან. ტელესკოპის სარკის დიამეტრი 40 მეტრია, მისი საშუალებით კოსმოსში 15-ჯერ უკეთესად შეიძლება საგნების გარჩევა. მილიარდიან პროექტს ევროკავშირი აფინანსებს, ობსერვატორია 2022 წელს ამოქმედდება. Am dorit să-i sulesc cu uahle informații, zustat sam să ați dau bun de vitroevit.